შემდეგი გაჩერება ბუენოს-აირესი, არგენტინის დედაქალაქი. მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ქაოსური და გიჟური ადგილი. ლიონელ მესის, მარადონას, ტანგოს, მსოფლიოში საუკეთესოდ შემწვარი სტეიკის ქვეყნის დედაქალაქი. მაგრამ მე არც ერთზე, არც მეორეზე, არც მესამეზე და არც მეოთხეზე საუბარს არ ვაპირებ, იმიტომ რომ ყველა ეს თემა საკმაოდ კარგად იცით და ამასთან ერთად იცით იმდენი, რამდენიც გაინტერესებთ. უფრო სხვა რაღაცეებზე მინდა ყურადღების გამოხატვა. წავედით. დიახ, არგენტინის ეროვნული სასმელი მატეა, რომელზეც პირადად მე უკვე დამოკიდებული გავხდი. არგენტინელების 97%-ს ევროპული ფესვები აქვს. მსოფლიოში ყველაზე დიდი რაოდენობით წითელ ხორცს არგენტინელები ჭამს. მაგრამ ეს მშრალი ფაქტები პირადად მე ნაკლებად მაინტერესებს. არგენტინაში სულ სხვა მიზნები და მოლოდინები მქონდა. მინდოდა ბუენოს-აირესი საფუძვლიანად გამეცნო. ქალაქის, ქვეყნის და ხალხის კარგად გასაცნობად კი ცოტა მოშორებით უნდა გახვიდე. ცენტრიდან, ძვირადღირებული რესტორნებიდან და ტურისტებისთვის განკუთვნილი სივრცეებიდან. ამ მიზნის მისაღწევად ერთ-ერთ ყველაზე კრიმინალურ უბანში, ბალვანერაში დავსახლდი და იქ 5 დღე გამოვიდა. ბუენოს-აირესის ყველაზე სახიფათო დასახლებებში ბალვანერასა და ვია-31-ში უყურადღებო სიარული საშიშია. გარდა იმისა, რომ შეიძლება მარტივად დაიკარგოთ, თავისუფლადაა შესაძლებელი გაგზარდონ. აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ ქუჩებში მობილური ტელეფონის, კამერის, ან ოდნავ ღირებული ნივთის ამოღებაც კი სახიფათოა. მოკლედ, არ უნდა მიიქციოთ ყურადღება და გარეუბნებში ღამით ეულად არ უნდა იყოთ. თუმცა გულახდილად რომ გითხრათ ამ ბოლო რეკომენდაციას დიდად არ ვითვალისწინებდი და ყოველ ღამეს ავახშმოთ გავდიოდი. სხვა შორის არგენტინელების საღამოს 10-11 საათზე იკრიბებიან რესტორნებში. მოკლედ, ერთი ოქროს წესი უნდა დაიცვათ. ჩაცმულობით, ძვირფასეულობის ბრჭყვიალითა და დაბნეულობით თქვენი გაძარცვის мотиваცია არ უნდა გაუჩინოთ ცუდ ბიჭებს. ისიც უნდა ითქვას, რომ ფიზიკურად ძლიერ სტუმრებს ნაკლებად ესხმიან თავს. ნამხრივ მე გამიმართლა. ბუენოს-აირესში ანაზღაურება საშუალო $300-მდეა, აქ გაცილებით ნაკლები, შესაბამისად ყურადღებით ყოფნა არის საჭირო ფეხის ყოველ ნაბიჯზე. მე როგორც 90-იან გამოვლილ ქართველს პრობლემა ნაკლებად მექმნება, კარგად ორიენტირდები. აქ ძირითადად სირთულეებს აწყდებიან ამერიკელები, ავსტრიელები, ჰოლანდიელები, შვეიცარიელები. თავიდან ძალიან დიდი სიფრთხილით დავიწყე ბუენოს-აირესში ცხოვრება. თანდათან დაძაბულობა მიკლო, შემდეგ საერთოდ გაქრა. ბოლოს ისე გავთამამდი, რომ ლამის უბნის ავტორიტეტებთანაც დავიწყე კომუნიკაცია. არ დამოიწყდეს ერთი დეტალი, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. არგენტინელების აბსოლუტური უმრავლესობისთვის მნიშვნელობა არ აქვს, ჰოლანდიელი ხარ, დანიელი, ჩეხი თუ ქართველი. მათთვის ისეთივე ევროპაა საქართველო, როგორც ავსტრია, რაც მინდა გითხრათ კიდევ უფრო ზრდის ინტერესს შენდავენ. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იმითაა გამოწვეული, რომ ისინი კარგად არ იცნობენ გეოგრაფიას. სიტყვა ინტერესი ის შემთხვევით არ მიხსენებია. ძალიან მალე ამ თემას დავუბრუნდით. ცენტრალურ უბნებთან ერთად მთელი სამხრეთ ბუენოს-აირესი, ან უღარიბესი უბნები ფეხით მოვიარე. ყველაზე უპერსპექტივო ბნელ და დეპრესიულ ადგილებში ვიყავ. სადაც და ვისთანაც შემეძლო კითხვებს ვსვამ. სხვა შორის ქუჩაში გამოლაპარაკება არგენტინული ტრენდია. მომავალი მეუღლეების უმეტესობას არგენტინელები არა ბარში, უნივერსიტეტში ან მეგობრის წვეულებაზე, არამედ სუპერმარკეტში იცნობენ. ასე რომ ბუენოს-აირესში კითხვების დასმა არა თუ მოსულა, არამედ მოსწონთ კიდეც. სადმე რიგში თუ მოხვდებით, დააკვირდით მომხმარებლები რამდენი ხანი ისაუბრებიან კონსულტანტებს და სხვათა შორის ამას არავინ არ მოგწევს. ხო, ინტერესის ამბავს დავუბრუნდეთ. არგენტინამდე ძალიან ბევრგან მოვასწარი მოგზაურობა, მაგრამ არასდროს და არსად ამდენი ადამიანი ჩემით არ დაინტერესებოდა. არც ევროპაში, არც შტატებში, არც აფრიკაში და არც აზიაში არავის დაუსვამს ჩემთვის იმდენი კითხვა, რამდენიც ბუენოს-აირესში. რესტორანში, ბარში თუ უნივერსიტეტში, როდესაც ჩემი საუბარი ესმოდათ, აქცენტით მაშინ ვხვდებოდნენ, რომ უცხოელი ვიყავი და იწყებოდა დაუსრულებელი დიალოგი. მათი აღტაცებანაირი სტანდარტული კითხვა ამ ხელა გზაზიდან ჩამოგიყვანა ძალიან ბევრ გზას გასცეს. რა თქმა უნდა, შენი ინტერესებიდან გამომდინარე. ანუ არგენტინელებს ძალიან აინტერესებთ შორეული ქვეყნებიდან ჩამოსული უცხოელი. ბევრს არგენტინელები საკმაოდ არხეინი ხალხი ჰგონია. ნუ ყოველ შემთხვევაში ქართველებზე არხეინები ნამდვილად არიან. მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ, რომ საკმაოდ ტრაუმირებული ერია, იმიტომ რომ ბევრს ახსოვს დიქტატურის წლები, ფოლკლენდის კუნძულებისთვის რამდენიმე დღეში ბრიტანელებთან წაგებული ომი,
შიმშილი. შესაბამისად, ასე ერთმნიშვნელოვნად არ არის საქმე. ¿Cuál es el país más odiado por los argentinos? Chile. Chile? Inglaterra, ¿no? Inglaterra. No lo sé. Supongo que no los odiamos, pero siempre hay una pica con Chile. Chile. Con Chile, por las Malvinas siempre va a estar. Inglaterra no. Inglaterra también, No lo sé, no tanto. pero no tanto. Ajá. Chile más que nada porque éramos como, vos me haces la segunda y después ya no. nada que ver. Gracias. Inglaterra. Inglaterra, Brasil y Chile son como los rivales. Chile. Chile, gracias. ¿Y quién es futbolista más fuerte de todos los tiempos? ¿Ronaldo o Pelé? Ronaldo Pelé. ქუჩის გამოკითხვაში ყველაზე მეტად იმან გამაკვირვა, რომ არგენტინელებს ყველაზე მეტად მეზობლები, ჩილელები არ უყვართ. და არა ინგლისელები, რომლებთანაც ომი ჰქონდათ, ან მუდმივი მეტოქე ბრაზილიელები. როგორც ბუენოს-აირესში გაცნობილმა ერთ-ერთმა ყველაზე ძველმა და გამორჩეულმა მიგრირებულმა ქართველმა ოჯახმა მითხრა, არგენტინა ემიგრაციისთვის ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია, რადგან უცხოელებს მარტივად იღებს, თუნდაც ევროპიდან, არასდროს გაგრძნობინებს იმას, რომ ჩამოსული ხარ, ხალხი კეთილგანწყობილია, საკმაოდ იოლად ახერხებს სოციალურ კლასში მაღლა ასვლას, რაც ევროპასა და შტატებში ძალიან რთულია. ასე რომ, ვინც ემიგრაციაზე ფიქრობთ, თამჯერად არგენტინა არ არის ყველაზე ცუდი ვარიანტი. ცალკე სასაუბრო თემა ერთმანეთთან დაპირისპირებულ ბარიოებში, ანუ უბნებში გადაადგილება. იქ, სადაც ბოკა ხუნიორს გომაგობენ, თეთრი კონკურენტი რივერ პლეიტის მაისურის მსგავსი განსაცმლის მოძრაობა ნაკლებად არის რეკომენდებული. და პირიქით. მოკლედ, მინდა კიდევ ძალიან ბევრი რამ მოგიტყოთ ბუენოს-აირესზე, მაგრამ არ მინდა ჩემი მოგიწევი გამოიდეს. ამიტომაც, ერთ რამას გეტყვით ბოლოს, აუცილებლად ეწვით არგენტინის დედაქალაქს და იქ დიდხანს დარჩენის სურვილი პირველივე დღესვე დაიწყო.